მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ გულისრევის შეგრძნებაზე ვარჯიშის დროს ან ვარჯიშის შემდეგ, რატო ხდება და არა მარტო გულისრევის შეგრძნება, არამედ ადამიანს აქვს ზოგჯერ სისუსტე, კუნთების წვის შეგრძნება, თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, რატო ხდება ეს? მთავარი მიზეზი ამისი არის, რომ სისხლში იცვლება მჟავა-ტუტოვანი ბალანსი. რას ნიშნავს ეს? აი, რომ წარმოიდგინოთ, სისხლი არ არის წყალი, ვიტყო? ანუ სისხლი რაღაცას გავს, ხო? და აი, უფრო გავს ტუტეს. აი, მჟავა, ხო იცით, რაც არ ვთქვათ, მჟავა მჟავეა და ტუტე არის მჟავის საპირისპირო მოვლენა, მოკლედ. და აი, აქ რო წარმოვიდგინოთ ესეთი ხაზი, ხო? სადაც შუაში მაგალითად ნეიტრალური გვაქვს წყალი მაგალითად და აქეთ მზევით მჟავა, ქვევით ტუტეა, ხო? აი, ცოტა აქეთ ქვევით არის ნორმაში სისხლი, ანუ უფრო ტუტესკენ არის. აი, როცა გადადის აქეთ, როცა იკლებს ტუტიანობა მნიშვნელოვნად, მაშინ ვითარდება ლაქტური აციდოზი და ეს ხდება ვარჯიშის დროს. და ეს იწვევს აი ამ ყველა პრობლემას, მოკლედ. ანუ უფრო სისხლის გამჟავიანება, ან მჟავიანობისკენ გადასვლა, სინამდვილეში სისხლი ამ დროს არ მჟავიანდება, ან მჟავა კი არ ხდება, უბრალოდ ნაკლებ ტუტე ხდება. ამ მჟავიანობისკენ მიდის, მაგრამ მჟავა მაინც არ ხდება. ანუ თუ მჟავა გახდება, უკვე ადამიანი ძალიან ცუდ დღეში იქნება და მოკვდება. შესაბამისად, ეგ არ ხდება ხოლმე. ხდება ის, რომ ნეიტრალურისკენ მიდის, მოკლედ. ანუ ცოტა ტუტე უნდა იყოს სისხლი ნორმაში. 7.4 არის საშუალოდ ადამიანის. 7 არის ნეიტრალური, ანუ წყალი. 7.4 არის ცოტათი ტუტე, ეს არის სისხლის ნორმა. 7.35 თუ ჩამოცდება, ეგ უკვე მაგდროს უკვე ლაქტური აციდოზი ვითარდება. ანუ ეგ უკვე პრობლემაა. აი, ეს არის ყველაფერი, მოკლედ, რასაც იწვევს ვარჯიში, ძლიერი ვარჯიში, ცოტა ლაქტურ აციდონს, ანუ ცოტათი მჟავიანობისკენ გადაიხრება, მოკლედ, ეს სისხლი. აი, ხა რატო ხდება ეგ და რამდენ საშიშია და რა უნდა ვქნათ? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ადამიანის ორგანიზმი სუნთქავს, ეს იცით ალბათ და ვიცით, ხო? და არსებობს სუნთქვა ორნაირი, აერობული და ანაერობული. აერობული სუნთქვა არის, როცა ჩვენ ჟანგბას ჩავისუნთქავთ, ამოვისუნთქავთ ნახშირორ ჟანგს, ხო? ანუ და რა ხდება ამ დროს? გვაქვს გლუკოზა. გლუკოზიდან, მოკლედ, აი, კრეფსის ციკლი და რთული პროცესებია ეს. ამ რთულ პროცესებს გაივლის ორგანიზმი და ჟანგბადის დახმარებით მივიღებთ ენერგიას და ამოვისუნთქავთ ნახშირორჟანგს. ეს არის აერობული სუნთქვა. ანუ გლუკოზიდან მივიღებთ ბოლოს ენერგიას და ნახშირორჟანგს და ჟანგბადის დახმარებით. ეგ არის აერობული სუნთქვა. ეხა ანაერობული სუნთქვა როგორია? ანაერობული სუნთქვის დროს გლუკოზისგან მივიღებთ, გლუკოზა დაიშლება, მოკლედ, პირდაპირ ვიღებთ პირუვატს, პირუვატისგან მივიღებთ ლაქტის მჟავას და ეს ლაქტის მჟავა რეალურად პრობლემაა. ლაქტის მჟავა ენერგიას გამოთავისუფლება, შემდეგ ან ენერგია დაიწება, მოკლედ, და ენერგია მიიღება, ან ლაქტური აციდოზი განვითარდება, ან ნაწილი დაიწება, მოკლედ, ნაწილი სისხლში გადავა და აი ამ მჟავიანობას შექმნის, რაც ვთქვით. ანუ ლაქტური აციდოზი განვითარდება. ანუ მთელი პრობლემა ყოფილა ის, რომ როცა ვარჯიშობ, ჩვენ არ ყოფნის ეს აერობული სუნთქვა, ანუ სტანდარტი რაც არის არ ყოფნის, სტანდარტი არის ჟანგბადის მოხმარება. ჟანგბას რომ მოვიხმარ სუნთქვის დროს, ეს არის სტანდარტი. სტანდარტული სუნთქვა ჩვენ არ ყოფნის მაგ დროს და ამიტომ ორგანიზმი იწყებს პირდაპირ გლუკოზის წვას, პირდაპირ გლუკოზის წვას რო იწყებს, ამ დროს აგროვებს ლაქტის მჟავას, ეს ლაქტის მჟავა კუნთებიდან გადადის სისხლში, აი სისხლში რო გადადის, ძალიან ბევრ ამას აკეთებს და ეგ არის ლაქტური აციდოზი. ეს სისხლში რო გადადის, ასტიმულირებს ტვინის ღეროში მედულა ობლონგატა ქვია, ესეთი ცენტრი არის, გულისრევის და ღებინების ცენტრი არის ტვინის ღეროში, მოკლედ, და მაგას ასტიმულირებს და ადამიანს აქვს ღებინების და გულისრევის შეგრძნება. ასევე ის წყალბადის იონები გროვდება, ვინაიდან უფრო მჟავიანობისკენ, მოკლედ, გადადის ტუტიანობას კარგავს, მოკლედ, სისხლი და ვინაიდან წყალბადის იონები გროვდება, ესენი აღიზიანებენ პირდაპირ ნაწლავებს, ესეც იწვევს გულისრევის შეგრძნებას და ღებინების შეგრძნებას. მეორეს მხრივ, ასევე ცდომილ ნერვს აღიზიანებენ, ანუ ცდომილ ნერვსაც პირდაპირ მოქმედებს ეს ლაქტის მჟავა. და მეოთხე მექანიზმი, რითაც ვარჯიში იწვევს ამ გულისრევას, ღებინების შეგრძნებას და სისუსტეს, არის სისხლის გადანაწილება. სისხლი გადადის საჭმლის მომნელებელი სისტემიდან, გადადის კუნთებში, იმისთვის რომ
კუნთებმა მეტი ენერგია მიიღონ. ანუ კუნთებისკენ მიდის სისხლი და ესიც ვინაიდან საჭმის მომნელებელ სისტემას ნაკლები საკვები, ნაკლები სისხლი და ნაკლები ენერგია აქვს, ამანაც შეიძლება გამოიწვიოს სისუსტის შეგრძნება, გულისრევის შეგრძნება. აი ეს არის რასაც აკეთებს მოკლედ ვარჯიშის დროს ლაქტის მჟავის გამოყოფა. ლაქტის მჟავა, ახლა თუ დადიხარ, მაგრამ არ გამოიყოფა. ან თუ მსუბუქად ვარჯიშობ, გამოიყოფა, როცა სერიოზულად ვარჯიშობ. ან სერიოზული ვარჯიში რეალურად პრობლემა. ლაქტის მჟავა და ლაქტური აციდოზი უმეტესად არის მსუბუქი მდგომარეობა. 10 წუთში, ან ვარჯიში შეწყვეტ, ახლა ადამიანს როცა ეს ძლიერი გულისრევა დანიშნავს თავს ვარჯიშს, შეწყვეტ ვარჯიშს 10 წუთში უკეთესად ხარ. რამდენიმე საათი საერთოდ გაიგის ეს გულისრევის შეგრძნება. ან დიდი პრობლემა არ არის, მოკლედ. ორგანიზმისთვის დიდი პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა, თუ ადამიანი ზოგადად ჯანმრთელია. არ უნდა ქონდეს ადამიანს ეს ღვიძლის უკმარისობა, ან თირკმელების უკმარისობა ესეთ დროს, რა თქმა უნდა. თუ ადამიანი ზოგადად ჯანმრთელია, ეს პრობლემა არ არის. რითი გავმკლავდეთ არის, რომ ეს ეს საუკეთესო მექანიზმი არის, რომ თანდათან გაზარდო ინტენსივობა, ანუ არ ეცე უცებას კილოიან გირას და არ დაიწყო აწევა იმისი, ხო? ან უცებ არ ეცადო, რომ მთელი სისტრაფით გაირბინო, სპრინტერული სირბილით გაირბინო რაღაც მონაკვეთი, არამედ ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა გახურება, ამიტომ გახურება აუცილებელი ორგანიზმის, ამიტომ როცა ვარჯიშის მორჩები კიდე გაგრილება ნელ-ნელა, ან ყველაფერი გააკეთე ნელ-ნელა. ადეკვატური ჰიდრატაცია, ან წყალი მიიღე, რაც რამდენი საჭიროა იმდენი. რამდენი საჭიროა, რამდენი ახლა საჭიროა, ხო, რამდენია და დღის განმავლობაში დაახლოებით 3 ლიტრა, დაახლოებით. ან ეს ცოტა ისეთი ნათქვამია, ანუ აქ ითვლება ყველაფერი, ჩაი, ყავა, ბოსნეულიდან, ხილიდან მიღებული სით, ყველაფერი მოკლედ ითვლება, დაახლოებით ეს ამდენი უნდა მიიღოს. ზოგი ადამიანი მეც იღებს, ზოგი ადამიანი ნაკლებ იღებს, იღებს, ეგეც არა პრობლემა, მაგრამ როცა ვარჯიშობ, სითხის ნაკლებობა არ უნდა გქონდეს, ეგ მნიშვნელოვანია. ეხლა ეს ლაქტური აციდოზი არ არის იზოლირებული მოვლენა. ეს რას ნიშნავს? შეიძლება განვითარდეს სხვა შემთხვევებში, მაგალითად მეტფორმინი რო არის, ხო, CO4-ი, წამალი, მაგის მიღების დროსა, დიაბეტის წამალი როა, მაგის მიღების დროსა შეიძლება განვითარდეს ლაქტური აციდოზი უფრო სერიოზული, მაგრამ იშვიათია, ძალიან იშვიათია ესეთი. ასევე ანემია, ვისაც აქვს მაგალითად, ასევე ღვიძლის უკმარისობა, ან სხვა სხვა ორგანოების პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს ეს. ოღონდ იშვიათია, არ არის ხშირი. ლაქტური აციდოზი თუ გაგრძელდა, მეტაბოლური აციდოზი უფრო სერიოზული მდგომარეობა შეიძლება გამოიწვიოს, ბოლო სიკვდილი, იშვიათია ესეთ შემთხვევაში, თუმცა შესაძლებელია. ვარჯიშის შემთხვევაში პრაქტიკულად არ ხდება ესეთი რაღაც, ან ვარჯიშის გამო, ლაქტური აციდოზის გამო ადამიანი არ შეიძლება მომკვდარა ვიღაცა, მაგრამ რეალურ პრაქტიკაში ვერ ნახავთ ალბათ ვერასდროს ადამიანს, რომელიც ვარჯიშის გამო მოკვდა. ხო, ნუ ესე ანეკდოტურ ამბება შეიძლება, ანუ თეორიაში შესაძლებელია. აი ეს იყო პრინციპში, რისი თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. იმიტომ გავამახვილე ამაზე ყურადღება, ძალიან ბევრს აინტერესებს განსაკუთრებით დამწყებებს ვარჯიშს რო იწყებენ, რატო აქვთ ეს გულისრევის შეგრძნება. მადლობა ინტერესისთვის. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ.